Petri Magnolia da bavshobis mogonebebis xumidan. Cer kidev tslebis tsin es qavili tavisi silamazit surnelebit da gamorcheuli dakhvetilobit Nani Bregvadzis shemokmedebis ert-ert simbolod ikca. Tavad Magnolia ki ghirsebis, tsarmatebis, bedniyerebis da maradiuli silamazis simboloa. Tslebis shemdeg dagrovili mogonebebit ki soret Tetri Magnoliis qavili gaxda mtavari inspiratsia samitaobis qualasatvis usaqvarlesi momghrelisatvis, romelits mis tskhovrebas da shemokmedebas mudmivat tansdevs. Ase sheikvna Nani Bregvadzis saqvareli samgaulits. Ეს უცბად არ მოვიდა ჩემს ცხოვრებაში ამ შესანიშნავ ყოველთან დაკავშირება. Ძალიან ახალგაზრდა რო ვიყავი, დავდიოდი ზღვაზე, ყველა მთელი ახალგაზრდები, ბათუმი, სოხუმი და იქიდან თვითონ მაგნოლიაც ძალიან მომწონდა სილამაზე. Ეს უნი ქონდა რაღაცა განსაკუთრებული. Ეს უყურებლებს კი არ აქცევდი, მაგრამ ასე ცხოვრობდი, ჩავდიოდი, უყურებდი, მიღებდი სიამოვნებას, მოდი, მაგრამ ჩემს ცხოვრებაში ვარც ქონდა ძალიან დიდი ადგილი, მაგრამ ვარდი ძალიან ბევრია. Მაგნოლია ცოტა. Ამიდეის გარშემო უამრავი ადამიანი გაერთიანდა და მათი ერთობლივი მუშაობის შედეგად ძვირფასი აბრეშუმის ქსოვილისგან დამზადებული სამკაული ლამაზი შეფუთვით ლოგოთი და ინიციალებით უკვე მზად არის. Იდეის ავტორი ვიყავი მე და ზურიკო შევარდნაძე, რომლებმაც მოვიფიქრეთ ასეთი რამ, რომ რა შეიძლებოდა ყოფილიყო ნანის სახელთან დაკავშირებული. ახლოს იყო ყვავილი ნანისთან, ეს ყვავილი, რომელიც ნანის მთელი ცხოვრების აი სიმბოლო აღმოჩნდა, როგორც დავაკვირდით ასე ლაპარაკითაც და სურვილითაც და აი ესე შედგა. Ნანის მაგნოლიის შექმნა იყო ეკა მამალაძის და ზურა შევარდნაძის იდეა. Მე უბრალოდ დავეხმარე უკვე, რომ აი ხორცი შემესხა ამ ყვავილისთვის, შეფუთვა ლოგო, რომელიც არის ნანის ინიციალებით, ეს არის NB. Nani Bregvadzis Tetri Magnoliis dizaynze aksesuarebis dizaynerma Eka Dzamukashvilma imushava. Misi prezentatsia ki Zura Shevardnadzis gardeniashi gaimarta. Aksesuarma moçveuli stumrebis mkhridan didi moçoneba daimsakhura. Ეს ძალიან ლამაზი და გამორჩეული საღამოა. L'Occitane თვითონ გახლავთ საერთაშორისო ბრენდი, ბრენდი, რომელიც მთელ მსოფლიოში ზრუნავს სილამაზეზე და მარადიულ ახალგაზრდობაზე. იქიდან გამომდინარე, რომ სამი თაობის ვარსკვლავი ასოცირდება ქართულ სილამაზესთან. მოხარულები ვართ და ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია, რომ ვართ დღევანდელი დღის ორგანიზატორები და მხარდამჭერები. Ცხოვრების მთავარი სიმბოლო ახლა უკვე მომღერლის მთავარ სამშვენისად იქცა. ნანი ბრეგვაძეს დიდი სურვილი ჰქონდა ამ სამკაულის ტარება სხვებსაც შესძლებოდათ და თეთრი მაგნოლიის ტარება დღეიდან უკვე უამრავი დახვეწილი ქალბატონისთვის არის შესაძლებელი. Ჩვენ ისე ლამაზად დაანონსე ყველაფერი და ისე კარგა წარადგინე. მე არაფერი არ შემილამაზებია, როგორც ფიქრობდი ისე. ნამდვილად, ქალბატონი ნანი მთელი საქართველოსათვის არის წარმატების, კეთილშობილების და რაც ყველაზე მთავარია, ღირსების სიმბოლო და ძალიან გვიხარია, რომ ჩვენთან ერთად ხართ, ქალბატონი. მართლა ძალიან გვიხარია. ხო, შეერათ ჩვენი. მე საგანგებოდ ამოვიწერე მაგნოლიასთან დაკავშირებით და არ ვიცი, იცოდით თუ არა, რომ მაგნოლია არის სილამაზის სიმბოლო, ღირსების, სიწმინდის, სიცოცხლის ხანგრძლივობის, სიმშვიდის და კარგი ენერგიის. ყველაფერს ადასტურებს ქალბატონი. აი, ყველაფერს ადასტურებს და ეს ეხლა გუში ხო არ აღირჩევია, სულ მახსოვს რომ მე ჩემი ცხოვრება, მაგრამ ამდენი კი არ ვიცოდი, მე გავერკვიე რომ რა სიმბოლურია ეს ყვავილი, რაც მე ესეთი კი არა ვარ, მე ჩემ თავს როგორ ვიტყვი, მაგრამ ძალიან შემიყვარდა ეს ყვავილი. Და თავიდან როგორ იყო? იმისა რომ ვარდი ძალიან მიყვარს. უბრალოდ მოგეწონათ და ერთხელ მიიმაგრეთ და ესე დარჩა. Არა, მე არ მიიმაგრე, ახლა მე მიიმაგრე პირველად. Это რომ არა, უყურებდი და მსიამოვნებდა. ხო, აი ყველა ხო აქ საყვარელი ყვავილი, თქვენი საყვარელი ყვავილი იყო მაგნოლია.
Tu vardi? Vardi, Adele, vardi. Vardi. Ძალიან მეყვარს ვარდი დღემდე. როგორ შეიძლება ვარდი არ მე ხა იმდენი ვარდები მივიღე ამ დღეებში. დიახ. თეთრი და ცოტა მოვარდის. რაღაცა ულამაზი და ვიღებ სიამოვნებას, მაგრამ მაგნოლია სხვა დანიშნულება ქონდა. მაგნოლია მე მიმიზი და ეს მიყვარდა და მიყვარს დღემდე, მაგრამ აქ სხვა რაღაცა მოვნახე. დიდებულება რაც თქვენ თვით. Rața ta este gaz, Ideea. Mandam aici cuvântul care e. Ideea e că ce mi-am răgat să nani să celi răgat să zdagurcuie. Anesi cine bude sam cauli, anesi cine bude hotun dat să e cuvântul. Chiar mi vedi tam magnolia. Magnolia am de. Chiar mere e că ai rambo guet o ne bude upro darat mânda. Cam de ro cuvântul da. Imitu cive mă vedea ce mi-a dat magnolia, pentru că mi-a ahal gazabis period și rezat abhazeci, tavis în plan davdio di da, batom și rezat scorob ki de vas vax, rezat. Nu are aici magnolia. Cuavis magnolia, pe cola ze. Cuavis, hota. Amitom, su mindă daro. Mi suli cavi am cavil tangon sur suni chiară sur nelovani chiară dar arată sur nelovani ce are ce au lisi suni ski modio da ce mta magram vardi sun să verse o dar de da magram ho n-am diulat magram halonani სიყვარული და მეპატა. ვინც კი მოსულა ჩვენთან სტუდიაში სტუმრად, აი ზუსტად ამ სკამზე, სადაც თქვენ ბრძანდებით დამჯდარა და მათთვის გვიკითხავს, ეკოფანგანი ეკითხება ხოლმე ხშირად, რომ ვინ არის თქვენი სტილის სიმბოლო. Უპირობოდ ლიდერობს სახელი ნანი დრეკვაძე. ყველა თაობაში, ყველა სტილის ადამიანში. Თქვენ როგორ ფიქრობთ, ეს მხოლოდ ლამაზად ჩაცმა ხო არ არის? აი რამგანაც წარმოადგენ არა, მაგრამ არ ვიცი, მე თვითონ გაკვირვებული ვარ, მაგრამ ძალიან მადლიერი ვარ ჩემი ქვეყნის, ჩემი ხალხის, რაც მთავარია. Მე სხვათა შორის სულ მქონდა ეს, რომ არაფერი არ უნდა გამეკეთებია ისეთი, რომ მე ვინმე ჩემი ყოფილიყო დაზარალებული ან ნაწყენი ჩემზე და თუ გამოდიოდა რაღაცა ცხოვრება ხო არის ძიცინ რას გიბ ეს ძნელი ამბავი ადვილი არ არის ეგ ამბავი ყველა ყმაყოფილი იყო და ყველა უყვარდა შეიძლება ამიტომ ვცდილობდი რომ მეკეთებია სიკეთე ალბათ ეს ვარ არაფერი ბევრი დიდი ჩემზე მეტიც გაუკეთებიათ მაგრამ ალბათ რომ ცნო ცნობადი კიდე ცნობადი არ მიხოცეს სახევარ ალბათ სულ კონტროლის ქვეშ ხარ ხო ძნელია ეს მაგრამ ეს გამომუშავებული მაქვს მე თქვენ თუ ყავთ კონტროლის ქვეშ სხვები თუნდაც სტილით ეკა ნატალიკო როგორ არა როგორ არა ისე ვერ მიტანენ ამ მომენტში რომ სადმე რომ მიდიან და მე რომ უნდა შევხედო და უთხრა რომ ნერვები ფიქრი რაში შეგაფრთხობს რაღაცა კაში ამ შეულა კორექტივი ყველაფერში ეგ ხო ძნელიც არის ერთის მხრივ და რამდენად ანგარიშს უწევ იმიტომ რომ მე უწევ ანგარიშს ნამდვილად და ნატალია არ უწევს გამარჯობა ნატალია სხვა თობა ახალგაზრდა და როგორც უნდა ისე იყოს მაგრამ ნატალიასთან ახალგაზრდა რო იყავი მაშინაც უწევდი ანგარიშს არა მე ნანის უწევდი ანგარიშს ნატალიას რა სხვა რაღაცას გეუბნები პატარა რომ იყავი თინეიჯერი რო იყავ, მაშინაც უწევდი ანგარიშს. მაში ბებიაჩემი იყო და საერთოდ ვერაფერს ვერ ბედავდი. ძალიან წყნარი ბავშვი იყო და ძალიან დამჯერი. სოთაშვილი. აი გოგორი გოგოვი. ხო, ესე იგი ეს ნიშნავს, რომ თაობებს შორის მეტნაკლები განსხვავება არის. მაგრამ იცი რა, ეხა კი ეკა ღიმილით გვეუბნება, რომ მორჩილი იყო შეიძლება უწევდა ანგარიშს, მაგრამ ეს ხო მითუმეტეს რაღაც პატარა ასაკში, ანუ არ არის ადვილი ამბავი რა. ადვილი, მაგრამ არა, მე ენდენად კი შეიძლება იყოს, რომ აი შენი კმაყოფილი იყოს ნანი. ეს ადვილი არ არის. დიდი თამასაა, მაღალი თამასაა. ნამდვილად, მაგრამ მე აი ეს არის ჩემი ალბათ დიდი მე
ჩემ თავზე ხარ ხარ შევაკებ, მაგრამ ჩემმა ხასიათმა მე მიშველა, იმიტომ რომ მე შეიძლებოდა საერთოდ გადავქანებულიყავი სულ სხვა აი ხასიათში, სიბრაზეში, ძალიან ძალიან ძნელია, როდესაც ხარ ნანიშვილი, ხო, როდესაც ხა ვარ ნატალიას დედა და მე ვარ ძალიან ბედნიერი, როდესაც ვიზახი რომ მე შუაში ვარ, მაგრამ მე ვარ მედიატორი, რომელიც ძალიან კარგად ერთმანეთში ვაკ ესეი რა აკავშირებს, ხო, ნამდვილად. და ეს არის ჰარმონიულად, ჩვენ ვართ ძალიან მართლა კარგად ერთად შერწყმული. არ არის არანაირი იქ რაღაცა ბრძოლა, მე კარგი ვარ, ან შენ ეს გააკეთე, რაღაცა ერთმანეთს უწევთ ანგარიშს. რა თქმა უნდა, ეს შეიძლება ჩემთვის იყოს სირთულე, მაგრამ თუ წლები დამჭირდა, რომ მე ამას მივხვედრილიყავი, რომ ეს ჩემ მე წამადგა, ხო, კარგი გაგებით. ამიტომ თუ ასე შეხედა, ყოველთვის იქნები გამარჯვებული და კარგად იდგები და მყარად იქნები და პირიქით. მე მართლა ბედნიერი ადამიანი ვარ, არ მიყვარს ხოლმე რაღაცა დედის ცი და რაღაცა ძალიან ქება ერთმანეთის. მე საერთოდ მაღიზიანებს, რომ შენ ახარა ესეთი და მე ვარ ისეთი. აი ეს რაღაცა ეს სვარჯებია სვამთქოს. რა თქმა უნდა და მე ამის შენ ჩემი შვილი ხარ, ცუდი ხარ, ვარა მიყვარ ხარ და ხო. ქალბატონანი, ძალიან მარიკამ ძალიან კარგად თქვა, რომ არ გვახსენდება ადამიანი, ვინც რაღაცნაირად თქვენი სტილით, თქვენი ცხოვრების წესით არ არის მოხიბლული და მინდა რჩევამი გკითხოთ. სიკეთის კეთებაო, თქვენ თქვით, მთელი ცხოვრება ვცდილობდიო, ეს ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი. მაგრამ იმისათვის, რომ ცხოვრებაში სწორი გზა იპოვო, რა რჩევას მისცემ და მომავალ თაობას, ნატალიკოს თაობას? აი სწორი გზა რა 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 არის ხო? სწორი გზა არც ვიცი რა არის. რა არის? ცხოვრო სწორად, წესიერად. ნუ ცხოვრო სწორად, იმდენი შეცნობები გაქვს, ჩადებული, ჩადენილი და მეც. ეს ცხოვრება არ არის, რომ არ შეგეშალოს, უნდა შეგეშალოს, რომ მერე მიხვდე, რომ ამის გაკეთება არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. იმის გარდა, რომ მე დედაჩემის ძალიან გავლენის ქვეშ ვიყავი და ძალიან სიმკაცრე მქონდა და აი სულ სიკეთისკენ მიდიოდა. მე არ მახსოვს, გეფიცებით დღემდე ჩემს ოჯახში, ბიჭდეთ და ვაგინოთ ვინმე. დედაჩემის მე ხომ მღეროდი. ყველა ამბობდნენ და ცოტა მღეროდაო. ყველა მღეროდა, როგორც ახლა მღერიან, ყველა მღეროდა უბრალოდ კოლეგებს ელაპარაკა. არ ჰქონდა უფლება, ყველა გამოსულიყო სცენაზე და ტელევიზიით გამოსულიყო, თორე ყველა მღეროდა და ეს სიმღერები ჩვენს ირგვლივ ყოველთვის იყო. და დედაჩემი ვიღაცა იმღერებდა, ხო, თქვათ ის მომღერალი, კარგი მომღერალია. ჩემთვის კარგი იყო ყველა. მაგრამ რასაკვირველია, ყური რო გაქვს და კარგ სიმღერებს რო ისმენ და სხვა ამას იმეორებს, ეს არ მოგწონს, მაგრამ არ არის სწორი ნამღერი. რა კარგად უნდა დაურეკო დედა, რომ უთხრა რო კარგ. მეურებოდი დედა, რა ლაპარაკობ. ეხა დედაშულში შეიძლება ეს ითქვას, რომ დედა შენ ხო კარგი სმენა გაქვს და კარგი გემოვნება, ეს არა დედა. ნუ ცუც ნუ დაინახავ და დაინახე კარგი. იმაში კარგი. მეც ესე ვარ. ბრავო. თუ იმღერა კარგად, იმ მომღერალმა, რომელიც თუ ანდამაც არ მომწონს, ძალიან მინდა რომ დავრეკო და ვრეკავდა ვეუბნები რა კარგია. მე ეს სტიმულიც არის იმისთვის, რომ უკეთესად მოგხვდება. მე იმაზე არ ვფიქრობ, მე ჩემზე, მე ჩემ განწყობას გამოხატო. განწყობა მინდა და ჩემი აღფრთოვანება მინდა გამოხადო ამ ადამიანის მიმართ და საერთოდ არა მადამაის მომღერა. ადამიანი თვითონ რომ კარგია და რაღაცას გააკეთებს კარგს და კარგი შესაძლოა კარგ რაღაცას ჩაიცვამს თქვა რაღაც. მე ეს აუგნიშნავ. როცა შეგიძლია რა აფრით ვერ გავჩერდები. თუ არ თქვა ჩემში ამას ვერ მომკლა. რო არ მე მინდა გაგებნიერებ პირველ რიგში. არა მე ამას უკვე მინდა რომ ფიქრობ რომ მე ჩემზე რაღაც. ჩვენ უკვე არა არ ვიცი დრო როგორ გვაქვს, მაგრამ მე მადლობები მინდა კიდე უთხრა ჩვენ ლოქსიტანს, რომელიც ჩვენი მხარდამჭერი იყო. ნარდაფი იყო.
Co, cardam cerii coloxit, ani romelit. Ce studiași dar ala mazatari. Co, la perioada ase ve la mazati co, zurașe vor nazis. Nu, e cei pare. Co, la perioada de saciu crebi, co, la es adam e nebi da saciu ne loxit, ani saciu crebi, ce, nu mă gled, urmez madlobas. Uchti me mas, da, kide me chem rdzals pupa goglidzes, romelmats zalien didi samushao gatsia, khuti ai es logo, sheputva dizaini, da ratkma unda kalbaton Ekaterine Tsamukashvilis da nani utkhari matloba, akhenats gushing didi matloba Ekaterine, didi matloba, zalien mdzime da ara ubralo samushao, ara es ari marta khelit da megoni zalien da kargi khari Aba rugore ca tsudi tsudi ar unda es tavis. Khatseba kargi unda iqos. Qelaferi unda iqos zalyan kargi. Kabatonani es magnolia sheizleba sva taobistvis, akhali taobistvis atsi gakhda simbolo. Antilisma. Ai, amaze chven vipikret. Ai, akamde tkven tu gkoniat ragats iseti tilisma, an scenaze gasvlis tsin, an ghelvis tsin, an ragats ai iseti sanukvarsasats ezakhia, nivti, rasats ai endobodit qovoltis usitqot da is tkveni unda qopiliqo tkventa. Ginda gitkhra ra. Ძალიან ბევრი სამაგრი, არ ვიცი ქართულად ბულავკა როგორ არის. ხო, ეგ ყველას ჰქონდა, ცნობილი იყო. აი, ნანისა, ოღონდ არა იმიტომ რომ გათვლიან და რაღაცა, უბრალოდ სულ რაღაცას იმაგრებს და ქინძის თავები. კონცერტზე მიშინდოდა რომ გამევლო, რომ ყოფილიყო მაგნიტი რაღაცა წამიღებდა. იმდენ სამაგრი ეს ის კი არ არის რომ ეს სიამოვნებდა. საერთოდ მიყვარდა და არა დედა ჯვარი. ჯვარის ჰქონდა. Me, Max Ardamavic, ce-mi uahloesi megobari, arbitri, gorda sahasim, dar arsia bonesi, uduș, ușesaniș navesi, adamirovini, dresat, ce-mi coțhalia, da, vart, coțhlebi, ce-mi megobari. Briliantis, ulamazesi, ciuari, ciuari, maciuca. Mere maciuca, Leningradci Maxovs. Petersburg. Da. Da, to. E pianma. Se că te arăți pe ule primiciuari. Arăți pe Romis pap maciuca. Da. Mi-o trai rasi și se sani și avi regat să gică. I se ucordi, da, i se mane bivre, dar o mui xne da maciuca. E ca mi-o trai rasi și se sani și avi regat să gică. I se ucordi, da, i se mane bivre, dar o mui xne da maciuca. Da, va, e zalian de disa ciucari. Da, dresat va trăi la mazi, joari, își recuia. Taman me pis asli, joari, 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 Izgat dacționia, sunt armate pe ghisturul, trebuie să-ți trăiești, nu are să te armoga, când ești armate, ba, da, țalim pe ghisturul. Nu ești armate, ba, armate, ba, sunt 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 armate, ba, ჯანმრთელობა, ჯანმრთელობა, ბედნიერება, უნდა გისურვოთ და ყოველთვის გვახარებთ, როცა თქვენ ხართ კარგად, ჯანმრთელად, წარმატებულად, თქვენ ხარია მთელ საქართველოს. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. დიდი ახალწელს სურვილებით ამ სიტყვებში იყოს საქმე. გაბრიბარე, ნუ და წინასწარ მოგილოცავთ და მოგახსენებთ. მადლობა.